დღეს სხვა მთავარი ამბები პროკურატურამ ამომრჩევლის მოსყიდვის ბრალდებით კოალიცია ქართული ოცნების სამი აქტივისტი დააპატიმრა. საქმე აღძრულია ამომრჩევლის მოსყიდვის ბრალდებით. გრიგოლ ამბროლაძე, მიხეილ მესხი და მიხეილ ამაშუკელი უკვე დაიკითხნენ. დაკავებულებს ბრალის სისხლის სამართლის იმ მუხლით აქვთ მიყენებული, რომელიც სამ წლამდე პატიმრობას ან ფულა ჯარიმას ითვალისწინებს. Михаил Амашукелис, Гага Амбруладзеса და მიხეილ მესხის მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Კონტროლის პალატა მათი დაპირება ნივთების გაცების შესახებ ამომრჩეველთა მოსყიდვის მცდელობა ჩიაფასა და პროკურატურას საქმის გამოძიებას თხოვა. 2012 წლის 6 ივნის ქალაქ ქუთაისის პოლიციის სამართველოში დაიწყო გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტზე. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 164 მოყვა. ადამიანების დაკითხვა მოსყიდვის მცდელობის ბრალდებით მიმდინარეობს წყალტუბოშიც. დაგვირეკეს ტელეფონზე და გვითხრეს, რომ ვართ გამომძიებლები და ითხოვნენ, რომ დაუყოვნებლივ უნდა გამოცხადებულიყავით პოლიციაში, თუმცა აღნიშნავენ, თუ კი გაგვაფრთხილეს და დაგვემუქრნენ ასევე, რომ თუ კი არ გამოცხადებოდით, ისინი მიიღებდნენ სპეციალურ ზომებს და სპეციალური, ასე ვთქვათ, რაზმების საშუალებით მოახდენდნენ ჩვენს გადაყვანას, ასე ვთქვათ, პოლიციაში. დაბადებული ვარ დაკითხვაზე და ანუ ჩემთვის რომ ვკითხე, რომ ანუ მიზეზი რა იყო, ჩემთვის არ უთქვამს. როცა მოგზანდებით, აგიხსნითო და მეთქი, ანუ დღეს უნდა გამოცხადდეთ, დაუყოვნებლივ ეხლავე და არ მოგცა იმის საშუალებაც, რომ ანუ ადვოკატებისთვის გვერეკა და მიგვეყვანა. სწორი განათლება, ქვეყნის გაერთიანება, რელიგიის არჩევის თავისუფლება. ეს ის ოცნებებია, რომლებიც საქართველოს მოქალაქეებმა ქართული ოცნების მიერ დარიგებულ ცარიელ ბლანკებზე ჩაწერეს. არც ერთი შეთავაზება არ მომხდარა და არავის არ თავაზობენ ჩვენი მეგობრები, რომ ჩვენ რაიმე ფინანსურ დახმარებას გაუწევთ მათ. ესეც არის სახელისუფლებო არხების მიერ აგორებული პროვოკაცია. დაკავებული აქტივისტები წესდების დარღვევის გამო ქართულმა ოცნებამ პარტიიდან გუშინ გარიცხა, თუმცა საქმეში გასარკვევად ქუთაისში ქართული ოცნების თავმჯდომარე მანანა კობახიძე მაინც გაემგზავრა. აქტივისტების დაკავებასთან დაკავშირებით განცხადებებს აკეთებენ გიორგი ცაგარეიშვილი და თეა წულუკიანი. ჰილარი კლინტონის წასვლისთანავე დაიწყო რეპრესიები და ამჯერად ახალთაობაზე. ეს არის ძალიან დიდი დანაშაული და მე ვიტყოდი საბედისწერო შეცდომა, რომელსაც ჩადის ნაციონალური მოძრაობა. რაც უფრო დიდი იქნება ესეთი ტერორი და რაც უფრო ტერორისტ ალღა აზვირთება, მით უფრო აზვირთება ჩვენი წინააღმდეგობის ტალღა. თუ მოსახლეობის მოსყიდვის მცდელობა არა კონკრეტულ პირს, არამედ პარტიას დაუმტკიცდა, კანონის მიხედვით ის საარჩევნო რეგისტრაციიდან იხსნება. თუმცა საიას განცხადებით ეს კანონი ჯერ ვერ იმოქმედებს, რადგან პარტიების საარჩევნო რეგისტრაცია არ დაწყებულა.